დახლა უცხოეთის ახალი ამბები სტამბულის ცენტრში ცათამბჯენი იწვის 42 სართულიან ნაგებობაში, სადაც ძირითადად ბინები და ოფისებია განლაგებული, ხანძარი დილით გაჩნდა. სახანძრო ბრიგადები ვერტმფრენებიდან ცეცხლის ჩათრობას ამწუწებში ცდილობენ. ალმოდებული ცათამბჯენიდან, ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე შენობებიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. დაშავებულთა და დაღუპულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. შენობის სიახლოვეს გადაკეტილია რძები. ხანძრის მიზეზები ამ დრომდე უცნობია. ხანძარი მძვინვარებს ჩერნოგორიის დედაქალაქთან ცეცხლი მჭიდროდ დასახლებულ უბნებს უახლოვდება. პოდგორიცაში მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო. ხანძარი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის რეზიდენციიდან რამდენიმე მეტრშია. ჩერნოგორიის დედაქალაქში ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს. ხანძარმა ასეულობით ჰექტარი ტყის ფართობი და რამდენიმე ათეული საცხოვრებელი სახლი გაანადგურა. რთული რელიეფური პირობების გამო მეხანძრები ცეცხლის ჩათრობას ვერ ახერხებენ. ავღანელ ჯარისკაც ფრანგი სამხედროების მკვლელობისთვის სიკვდილით დასჯიან. სასამართლოს გადაწყვეტილებით აბდულ საბურს ჩამოახშობენ. მკვლელობა 2012 წელს სამხედრო ბაზაზე მოხდა. ავღანელმა სამხედრომ ფრანგ ჯარისკაცებს ცეცხლი გაუხსნა. შედეგად 4 მათგანი დაიღუპა, 15 კი დაშავდა. ინციდენტის გამო საფრანგეთის ხელისუფლებამ ავღანეთიდან თავისი სამხედრო კონტინენტის გაყვანა დააჩქარა. ფრანგი ჯარისკაცები კონფლიქტის ზონას 2013 წლის ბოლომდე დატოვებენ. შეერთებული შტატების სენატმა უმსხვილესი ევროპული ბანკი HSBC ნარკომოვაჭრების ფულის გათეთრებაში დაადანაშაულა. კონგრესის ზედა პალატის სპეციალური კომიტეტის მიერ ჩატარებულმა გამოძიებამ დაადგინა, რომ ბანკი შეერთებული შტატების ტერიტორიაზე ფინანსურ მაქინაციების გზით მერციტელ ნარკომოვაჭრებს ეხმარებოდა. ამასთანავე გაირკვა, რომ HSBC-ის ამერიკული ფილიალები შეერთებული შტატების მიერ ირანის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს უგულებელ ყოფდა. ამ საკითხზე სენატში დღეს მოსმენა გაიმართება. ისრაელში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი გრძელდება. ჰილარი კლინტონი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შეხვდა. შეხვედრაზე ლიდერებმა ირანის ბირთვული პროგრამის საკითხი განიხილეს. სახელმწიფო მდივნის განცხადებით მოლაპარაკებებთან დაკავშირებით ტეირანის წინადადებები ფუჭია. პრესკონფერენციაზე ჰილარი კლინტონმა ეგვიპტეში ვიზიტის დროს მომხდარ ინციდენტზეც დააკეთა კომენტარი. Despite 3 rounds of talks, მიუხედავად მოლაპარაკების 3 რაუნდისა, ირანს სტრატეგიული გადაწყვეტილება არ მიუღია, რათა საერთაშორისო საზოგადოების წინაშე ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს. რაც შეეხება ეგვიპტეში მომხდარ ფაქტს, არ გაუბრაზებულ ვარ. შვება ვიგრძენი, როცა გავიგე, რომ არავინ დაშავებულა. ძალიან ცუდია, რომ კარგი პამიდურებით ყოლა დაიხარჯა. კომპანია Microsoft-მა Office-ის პროგრამის ახალი ვერსია გამოუშვა, რომელიც წინამორბედისგან განსხვავებული დიზაინით და მეტი შესაძლებლობებით გამოირჩევა. ახალი პროგრამა ნებისმიერი პერსონალური პლანშეტური და კომპიუტერისა და სენსორული ეკრანებისთვის არის დათვალისწინებული. Office-ი მჭიდროდ დაკავშირებულია სოციალურ ქსელებთან. აღჭურვილია ინტერნეტ-ტელეფონით. ახალი პროგრამის დიზაინი Windows 8-თან არის შეხამებული, რომლის გაყიდვა ოქტომბერში დაიწყება. საცდელი ვერსიის ჩამოტვირთვა Microsoft-ის ვებგვერდიდან არის შესაძლებელი. სრული პაკეტი კი 2013 წელს გამოვა. ჩვენ თამამი ნაბიჯი გადავთვით. ახალი მოდერნიზებული ოფისი შეუდარებელი ეფექტურობით გამოირჩევა. ახალი პროგრამა ძალიან მოსახერხებელია როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის, ასევე ბიზნესმენებისთვის. სერვისი ჯერ კიდევ სრული არ არის და საბოლოო სახეს Windows 8-თან შერწყმის შემდეგ მიიღებს.